სალმებით შემომეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო ასე თემაზე. როცა მამაკაცი მიდის პერიოდულად, შემდეგ ბოდიშებს იხდის და ბრუნდება. და ამ დროს თქვენ რო გიყვართ, თქვენ კარებს უღებთ. ისიც შემოდის, აგრძელებთ ისევ ურთიერთობას, ისა ესა, შემდეგ ისევ ბეზრდებ ამ ურთიერთობაში ყოფნა და ისევ მიდის, ისევ მოენატრებით, ისევ ბოდიშები და ისევ ბრუნდება და ასე შემდეგ. მოკლედ, წრეზე ტრიალებთ. არავითარი განვითარება, არავითარი ოჯახის შექმნა, არავითარი როიტყვიან სიყვარულის განვითარება მისი მხრიდან, ანუ რა არის იცით, არ უფიქრდება ადამიანი, თუ თქვენ ვინ ხართ მის ცხოვრებაში, ვინ ხართ. თქვენ ხართ სახმარი ობიექტი თუ პიროვნება? როგორ გიყურებთ ეს პიროვნება, ეს ადამიანი თქვენი პარტნიორი, როგორც პიროვნებას თუ როგორც ობიექტს, სახმარ ობიექტს, აი როგორც მე ხლა, აი რა ვიცი, რა გიჩვენოთ, აი მაგათად ნახეთ, აი საშლელი მიდევს აქ, საშლელი ხო, რომ დამჭირდება ხო, მაშინ გამახსენდება ხოლმე საშლელი, მიუწვდები და ესე წმინდავ რაღაცას ხო, ესე ვასუფთავე ფურცლებს და მე შემდეგ ისევ დავაგდებ ხოლმე, აგ თეფსზე დავაგდებ ხოლმე და თეფსზე ან ლანგარი მაქვს, ლანგარზე დავაგდებ ხოლმე და ისე ქვია. აი ესე გდია იქ და როცა კიდევ დამჭირდება, ისევ მივაკითხავ ხოლმე იმ ჩემ საშლელს, ასე ვთქვათ. ასე იქცევიან ზოგიერთი მამაკაცები და არა მარტო მამაკაცები, ქალბატონებიც, მაგრამ ამ შემთხვევაში მე საუბარი მექნება მამაკაცზე. ეს არის შემთხვევა, როცა უსინდისობის პიკია მამაკაცში, ხო? ეს მამაკაცი არის ან მოსაწევზე დამოკიდებული, ან ალკოჰოლიკი, ან უბრალოდ შეუმდგარი პიროვნება, უპასუხისმგებლო პიროვნება, უსინდისო პიროვნება და სინდის გარეცხილი პიროვნება, ხო? რომელიც ქალს უყურებს, ქალს, რომელსაც უყვარს, უყვარს, გულწრფელად უყვარს. ეს სიტუაცია არ მაქვს, ეხლა ვერ ვიკადრებ აქ. ეს არსება, ეს კაცები უყვარს, მაპატიეთ დანარჩენო მამაკაცებო, მე თქვენი მისამართით ნამდვილად არ ვამბობ, როგორც ქალებში არიან უარყოფითი ქალები, ასევე მამაკაცებშიც არიან უარყოფითი მამაკაცები. ეხლა ყველანი ხო კარგები არ ვიქნებით, მაგრამ ეხლა ვსაუბრობ მე მამაკაცზე, რომელიც ესე დაბლოკავს ქალს და წავა, მე ისევ ახსნის ბლოკს, ისევ დაბრუნდება. ნუ კარგით რა. მოდით ნახოთ, ეხლა შევეხოთ ჩვენ ასეთ წყვილს და განვიხილოთ მათი ცხოვრება, მათი ურთიერთობა, ვინაიდან მე ვფიქრობ, რომ ბევრი ქალია ასეთ მდგომარეობაში და ბევრ მამაკაც ეცნობა კიდევ თავისი თავი, აი ამ ასე ვთქვათ საჯარო გაშლის დროს. ასე რომ დარჩით ჩემო მეგობრებო, დარჩით ჩემო მეგობრებო, მისმინეთ, მიყურეთ, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს, თქვენ შეიძლება თქვენს მიმართ ასე ვთქვათ ახდეს აი ეს ინფორმაცია, თქვენ ცხოვრებას მიესადაგოს და ასე შემდეგ. ხომ არ ჯობია რომ სალვადორ დალის ტარო ავიღო? კი ბატონო, ჯობია, ნამდვილად ჯობს, პროსტორად. სალვადორ დალის ტარო. სალვადორ დალის ტარო არის მამაკაცებისთვის, როგორც ვაკვირდები მე, ხოლო კლიმტის ტარო არის ქალბატონებისთვის. ისე რომ გავაკეთოთ ჩვენ ასე. იგი ვსაუბრობთ ურთიერთობაზე, სადაც მამაკაცი ასე ვთქვათ თამაშობს რა, არასერიოზულია, არასერიოზულად იქცევა და უპატივცემულოა. აი უპატივცემულო ქალის, უპატივცემულო მამაკაცზე გავშალოთ ტარო. თქვენი ურთიერთობა, მოდით ვკითხოთ, ვისაც აინტერესებს ახლა ეს საკითხი, ვკითხოთ თქვენი ურთიერთობა როგორ ხედავს სალვადორ დალის ტარო, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას, რა ქვია ამას, რა ურთიერთობა ქვია ამას, ვნახოთ. თქვენი ურთიერთობა შეიძლება ითქვას რომ ეს ურთიერთობა უკვე დასრულებულია, თუ დაუშვათ მოხდება თქვენი შერიგება, ეს იმას არნიშნავს, რომ თქვენი ურთიერთობა გაგრძელდება და ორივე გიჟდებით ერთმანეთზე. არა, ეს მორალურად, მენტალურ დონეზე თითქმის უკვე დასრულებულია. აი ნახეთ, თქვენი გრძნობები, თქვენ გაქვთ
ორი არჩევანი. ერთი არჩევანი, რომელიც წინ არის თქვენი მომავალი და ძალიან კარგი მომავალი ჩანს, შვენიერი. მეორე არჩევანი ეს არის უკან, წარსულისკენ ფიქრი. ერთი ნაბიჯი გაქვთ უკან, უფრო უკან იყურებით. ნახეთ, ადამიანი, რომელიც უკან იყურება. აი ეს არის რაღაც ძალიან ისეთი წარსული, ან პიროვნება, ენერგია დაცლილი, რომ არაფერი არ გამოდის მისგან. შეიძლება ეს პარტნიორიც იყოს, მაგრამ შეიძლება იყოს წარსულიც მოიაზრებოდეს. თქვენ იყურებით ამ წარსულისკენ, რომლისგანაც არაფერი არ გამოვიდა ამ წარსულიდან, ხო, ხო, და გამოდით ამ წარსულიდან რა. გამოდით წარსული, რომელიც არ შედგა, რაღატომ იყურებით წარსულისკენ, იყურეთ მომავლისკენ. მომავლისკენ უფრო მეტი პერსპექტივაა, უფრო ბედნიერება ჩანს მომავლისკენ. ვნახოთ აბა თქვენი პარტნიორის გრძნობა თქვენს მიმართ. იქნებ ეს ურთიერთობა საჭიროებს რეაბილიტაციას, ესეც შეიძლება. ამოვიდა აქ სამიანის თასები. და ამოვიდა ცხრიანის თასები. ეს არის თასების საერთოდ არის გრძნობები. გრძნობები, ემოციები. აქ საუბარი არის ემოციურ თემებზე. აი ზუსტად რაც გითხარით, უცბად მოენატრებით, გაახსენდებით, აკხსნით ბლოკს და მოვა. შემდეგ მობეზრდებით რაღაცაზე, საკამათოს შემოაგდებს მიზეს, იკამათებთ და წავა და დაგბლოკავთ. მერე ისევ გადის ერთი ორი კვირა, ასე ვთქვათ, მოუნდება ქალი, ისევ ახსნის ბლოკს და ისევ დაგიბრუნდებათ. თქვენც კიდევ მონატრებული ხართ მის ალერს და მას და თქვენც უღებთ კარებს და შემოდის ისევ. და ასე გრძელდება, შეიძლება წლობით. და ასეთ მდგომარეობაში ხართ. გადის წლები, მოგემატებათ ნაოჭები სახეზე, შარმიც კლებულობს ყველაფერი და მერე უკვე ესეც რო დაინახავს, რომელიც აი ასე თამაშობს, ასე ვთქვათ, სანამ ახალგაზრდა და სანამ ლამაზი ხართ, კიდევ მოტრიალდება ეს ადამიანი, მაგრამ მერე და მერე რო ასე რო შეგეპარებათ ასაკი, მერე უკვე გავა საერთოდ. აბა ვნახოთ ერთი. ვნახოთ ამ პიროვნების ერთგულება თქვენს მიმართ. ეს პიროვნება არის უენერგიო. არც ერთგულება შეუძლია, არც პასუხისმგებლობის აღება შეუძლია, რასაც ქვია ოჯახის პასუხისმგებლობა. და საერთოდ უნიათოც არის. ღვთისშეწევნა ჩანს აქ. ღმერთის ხელი ურევია, კი, რაღაცნაირად. თითქოს უნდა რომ აი რაღაც სათქვენოდ წარმართოს ეს ამბავი, ეს ურთიერთობა, მაგრამ არა, არ გამოდის. არ გამოდის, ამ პიროვნებასთან არ არის შანსი, იმიტომ რომ აი ეს პიროვნება რაღაც შანსს აქვს. თავისებური ფსიქოლოგიური პრობლემებით ადამიანი, შეიძლება მოსაწევზე იყოს, შეიძლება ალკოჰოლზე იყოს დამოკიდებული, ნუ თავისებური ადამიანი. ვნახოთ შემდეგ მისი ნაბიჯები, ან წასვლა, ან მოსვლა. Ну, ещё сейчас შეუმდგარი პიროვნება, რომელსაც აინტერესებს ფინანსები, შეიძლება თქვენ გცინცლავდეთ კიდევაც ფულს, ესეც არ არის გამორიცხული და თქვენ ვინაიდან გიყვართ, აძლევთ ამ ფულს. Да, როცა მოაკლდება ეს ფული და როცა ხალი მოენატრება, შემდეგ ბრუნდება ხოლმე. Ну, აქ ჩანს კიდევ შვიდიანის კვერთხები, მისღემში პრობლემებში ეს ადამიანი, შვიდიანის კვერთხები ეს არის პრობლემები. სამყაროდან შეწევნა ნაკლები აქვს, იმიტომ რომ რასამყაროზე ალაპარაკი, როცა ასე იქცევა. სამართლიანობის არკანი ამოვიდა, რაღაცა უნდა მოხდეს თქვენ ურთიერთობაში. როიტყვენ სამართალმა პური უნდა ჭამოს ერთხელ და სამუდამოდ. ვნახოთ რა არის ეს სამართალი. რა არის სამართალი, ეს სამართალი ვნახოთ, აი ეს ურთიერთობა ბოლოს გაირკვევა. ნახეთ რა ჩანს აი აქ. ეს არის ბოლო წერტილი, ხო? ბოლო წერტილი, როცა მთავრდება ყველაფერი. პიროვნება, რომელიც აი რაღაცნაირად ამოჩემებული ყავხართ, თქვენ კი უკმაყოფილოა ამ ცხოვრებით, რომ როგორ შეალიეთ მთელი საუკეთესო წლები, საუკეთესო დღეები, საუკეთესო თვეები ამ პიროვნებას. მაგრამ ეს პიროვნება ვერა და ვერ გაძღა, ვერა და ვერ ძღება იმ ენერგეტიკით, რა ენერგეტიკასაც თქვენ აძლევთ ამ პიროვნებას და რითიც კვებავთ ამ პიროვნებას, გესმით? ტიპიური ენერგოვამპირია ეს ადამიანი. ტიპიური. ბოდიშს მოიხდის, ბრუნდება, უღებთ კარებს, შემოდის, ისევ აგრძელებთ ურთიერთობას. ხო, ნუ რაღაც ასე.
Salvador Dalim ist Aroshekna Azet Nairat. Rosa Survilebia, Peplebs Gaushalab Tebida Isedahata. Aho, Nachetechla, Amkatsis Mkhridan, Chance, Pirdapir Sul, Daushreteli Survili. Ragaz Mimartulebit Sul. Ait Quens Mimart Rogots Kalis Survili. Kibaton Eschel Batkengi Harotet Magram. Es Araris is. Rats unda uharodes kals. Ez are gamok enebiti grznobebi. Kalis gamok enebiti mistrapeba, rom rotsamoundeba kali, fiziologiurat, mashin dabrundes. Ez araris sigvaruli, chemok argebu, ara. Araris sigvaruli. Amkats rom dauk enot sakitri, rom modi davo jachtet ra. Chuen imdenits elia uke ertat vartro. Amdeni khnis manzilze, chuen shvilitski gwe qoleboda, uke shvidir, vatsli shvili gwe qoleboda. Modi tfnakhoda ba. Ай ам тестис შემთხვევაში როგორი პასუხი იქნება დაუშვათ აი რომ შეთავაზოთ ამ პიროვნებას მოდი დავოჯახდეთ მე ისე ხელმოუწერავად შვილს არ გაგიჩენ ხელი მოვაწეროთ და გავაჩენ შვილს მოდით ნახოთ აი აქ ჩანხართ თქვენ ძლიერი ძლიერი ქალი და სხვათაშორის დაფიქრდება ეს მამაკაცი ამ ვარიანტში ესე ჩანს დაფიქრდება ეს ვარი ეს მამაკაცი და ვნახოთ აბა რას იზავს კვერთხების დედოფალი თქვენ შესანიშნავად გამოიყურებით როგორც ძლიერი ქალი მაგრამ ეს ჭკუა გონება ადრე რომ გამოგეყენებინათ უფრო კარგი იქნებოდა წლების წინ და ამდენი ხანი რომ არ დაგეკარგათ ეს დრო და ეს წლები რამდენადაც ქალისთვის ძალიან მნიშვნელოვანია შვილი შემოკარგებო ძალიან მნიშვნელოვანია ასაკი ისე შემოგეპარებათ 45, 48, 50 წელი, რომ ეს რეპროდუქტიული, ეს ორგანოები ბერდება, ჰორმონებიც უკვე იძინებს, აღარ ფუნქციონირებენ ჰორმონები და როგორ გააპირებთ მე შვილის გაჩენას, უშვილოთ უნდა იყოთ, ეს ხო საცოდაობა, ყველა ქალმა უნდა გამოსადოს დედობა, ბუნებაში ესეა. აბა ნახოთ, ნახოთ რამდენად ჩანს თქვენი დედობა ამ პიროვნებასთან. ამ პიროვნებასთან თქვენი დედობა ავიც ცოტა მეეჭება ვიღაცა გიშლით ხელს მესამე პიროვნება ქალი რომელიც ჩანს აი აქ რომელიც ხმალა მოღებული იცავს აი ამას აი ამ დეგენერაც მე ბოდიში რა ბოდიში ამ ეს სიტყვა წამომწდა უფრო წამომწდა აი ამ მამაკაცის მიმართ ეს მამაკაცი არის ბოკაოში ასე ჩამწყდეული და ვიტყვი თვითონაც არ ხარობს და არც თქვენ გახარებთ რა ხოდა აი ეს ქალი კი იბრძვის როგორც ეთყობა ეს ყოფილია ყოფილი მეუღლე ან ყოფილი საყვარელი რომელიც იღწვის რომ ეს არ წავიდეს მისგან და გაუშვით გეხვეწებით გაუშვით რომ თქვენ არ ინანოთ მერე და რომ არ თქვათ რომ აი წლები შემიჭამა საუკეთესო დრო შემიჭამა გაუშვით ეს პიროვნება და მიხედეთ თქვენს პირად საკითხებს მოდით ეხლა შევეკითხოთ თქვენი პირადი საკითხები რა გელოდებათ იმ შემთხვევაში თუ ამას გაუშვებთ თავის გზაზე აბა ვნახოთ. ეხლა კი უკვე კლიმტის ტაროს შევეკითხოთ თქვენზე. რა გელოდებათ თქვენ, როცა ამ პიროვნებას, ამ პარაზიტს გაუშვებთ თქვენი ცხოვრებიდან? ეს ენერგეტიკული ვამპირი კი არა, ენერგეტიკული პარაზიტია. ასეთი მამაკაცი. ასეთი მამაკაცი, ხო ხვდებით რაზედაც ვისაუბრეთ? და ვიზედაც, ხო, ვნახოთ ეხლა ენერგეტიკულ პარაზიტ მამაკაცებზე. ეხლა ვნახოთ ჩვენ თქვენი მომავალი ქალბატონო რომელიც ქალბატონებისთვის იშლება ეს ტარო კლიმტის ტარო და იმ შემთხვევაში როცა გაუშვებთ თქვენ ასეთ მამაკაც თქვენი ცხოვრებიდან რა გელოდებათ მომავალში ნახოთ ნახოთ აქ ჩანხართ როგორც იმპერატორი ქალი რა კარგია როგორ მიხარია იმპერატორი ქალი რა თქმა უნდა გაძლიერებული სამართლიანი და დაცული თუ თქვენ არ დაიცავთ თქვენს თავს არავინ არ დაგიცავთ თქვენ ხართ დაცული ბრძენი შარმი ჭკუა გონება დიპლომატია რა თქმა უნდა არავის არ უნდა ახმარინოთ თავი უკაცრავად ასეთ პირდაპირ რო ვამბობ თქვენი სიბრძნე ჩანს თქვენი მაგიურობა ჩანს ნახეთ თქვენი მაგიურობა თქვენი დიპლომატია, თქვენი ჭკუა, თქვენი გონება, თქვენ ბევრზე, ბევრ რამეზე დაფიქრდებით, ბევრ რამეზე, ბევრ შეცდომას აღმოაჩენთ თქვენ ცხოვრებაში, პირად ურთიერთობაში, დაშვებულს და ისედაც სხვა სფეროებშიც.
Albat, imitor, Kenniset Asak, Shehart, Larosa Sajirua, Adamir Mamuachinus, Gada Pase Bebi, Shia Pasos Tavisi Nabi Jebi, Ragza Gamovlia, Ragzit Mitis, Akchan Hatrogurz Magi, Ukwe Indenigamot Silebaga Tkendrom, Ukwe Ragaza Getkmit, Roms Hobby Darigot, Da Sakutar Tavsats Mihedot. Da uprochtianuri navicebi gadadgat, abav nahot tkven ragelodebat, piradat tkven, moma valshi, ai magaitat, amdini tveutkvat, eksi tveutkvat, eksi, nahot, eksi tve, eks tveshi, eks tveshi, tskrianis monetebi, nu es eksi tve, simartlegit hrat partneri argamochindeba aravin, romchanatsulos es. Magram samagirot, ragatsa chans, tkveni simshvide chansitsit, tkveni simshvide da finansori sitsliere. Titkos samqarodan modis ragats eseti monetebi, shetsevna, madli khtisa, romelis titkos ragatsnerat moralurat gamshvidebt, rom ai shin gantavisupti, gaintavisuple tavian pironebisgan samagirot, ai khtis madli, shetsevna, finansori shetsevna gaqs, ai ese, es erti. Ვნახოთ უახლოეს 12 თვეში როგორ ხედავთ თქვენ პირად ურთიერთობაში. Პირად ურთიერთობაში აქ ჩანს რომ რაღაცა მთავრდება და იწყება ახალი. ეს არის ისეთი პერიოდი, როცა დიდი ტრანსფორმაციის პერიოდი, დიდი ცვლილებების პერიოდი, დიდი გადახედვის პერიოდი. რვიანის მონეტები ეს არის მოქმედება აქტივობა, თქვენი აქტივობით, რა თქმა უნდა, თქვენი აქტივობით, თქვენი ჩართულობით მოხდება ეს ყველაფერი პარტნიორის გამოჩენაც. აქ ჩანს პარტნიორი მამაკაც გულისხმობ პარტნიორში, რომელიც არის თქვენს მიმართ, ამოდის მეფეები. შეიძლება თავიდან ისე მოგეჩვენოთ ეს პიროვნება, რაღაც ისეთი მკაცრი, უხეში უკარება, მაგრამ შემდეგ აღმოჩნდება, რომ ძალიან მგრძნობი არია და რომ მას შეუძლია დიდი სიყვარული. აი ესეთი პიროვნება გამოჩნდება მომავალში. ხო, ეხლა დარო რომ გავაგრძელო ეხლა იმაზე, რომ როგორ გაგრძელდება თქვენი ურთიერთობა, რაღაც ეს ძალიან ბევრ დროს წაიღებს. მოდით მოკლედ შევეკითხოთ, რამდენად ჩანს პერსპექტივა, რომ თქვენი სიხარული, ხო, ტრიუმფალური სვლა ჩანს აქ, ექვსიანის კვერთხები, ნახეთ. ტრიუმფალური სვლა, ექვსიანის კვერთხები. შეიძლება ითქვას, რომ აი სამყარო რაღაცნაირად აგწევთ, რაღაცა პედესტალზე აგიყვანთ, იცით? აქ ჩანს სამიანის კვერთხები, წაღმა ატრიალებული და ორიანის არის ქვევით. აი ნახეთ. ეს არის გამარჯვება რაღაცა საკითხში. ოთხიანის თასებიც ამოვიდა. ოთხიანის თასები, ნუ ფიქრია, უფრო სევდა, პირად საკითხებზე ფიქროთ. ორიანის მონეტები ეს არის ღვთის შეწევნა, დახმარება ღვთისა სამყაროდან. მოკლედ, თქვენ გინდათ პარტნიორი აუცილებლად, პარტნიორი მამაკაცი და აჰა, აქ გამოჩნდა. მოკლედ, ჩანს თასების მეფე გამოჩნდა, კვერთხების რაინდი გამოჩნდა. არიან ეს პიროვნებები ჩანან. სიყვარულის ჩანს, ახალი სიყვარული, ნახეთ. აი, ახალი სიყვარული ჩანს. კი ბატონო, ორიანის კვერთხებით ჩანს. ეს თქვენ ხართ, მაგრამ იცით რა არის? ისე ხართ დაკომპლექსებული წინა სიყვარულით, რომ კიდევ ვფიქრობ თქვენ, რომ ესეც ისე არ მოგექცეთ უპატივცემულოდ, მაგრამ არა, ნახეთ, ეს მიყურებს ძლიერი ქალი, რომელიც ჭკუას სწავლობს, გონებას სწავლობს, სიბრძნე ემატება, ცხოვრებისეული სიბრძნე. და აქ ჩანხართ თქვენ, რომ ვიღაცა პიროვნება, რომელსაც, როგორ გითხრათ, ძალიან დააინტერესებთ თქვენი ჭკუით, თქვენი გონებით, და ესეც მიყურებს. სამიანის თასები, როგორც ღვთისმადლი, და თქვენთან ერთად კიდევ უხარია ვიღაცას, თქვენს ახლობლებს, ოჯახის წევრებს უხარიათ, ეს თქვენი ბედნიერება. და ესეც მიყურებს. მონეტების მეფე საერთოდ მოიაზრება, როგორც მეუღლე კაცი, ქმარი კაცი. ხო, და
ესეც არ არის გამორიცხული, რახან ამოვიდა. სერიოზული ურთიერთობისთვის მოემზადეთ მომავალში. იმისათვის, რომ ეს პიროვნება შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში, აუცილებლად უნდა გაუშვათ აი ის, რომელიც ხან გბლოკავთ, მიდის, მოდის, მიდის, მოდის, ნერვებს გიშლით და ასე შემდეგ. მიხვდით ხომ, რაც ვთქვით? ტაროს ესეთი ინფორმაცია ჰქონდა თქვენთვის. რა თქმა უნდა, ახლა ეს ყველაზე არაზონირდება, იმიტომ რომ ეს იყო საჯარო გაშლა. და შეიძლება ვიღაცას მიესადაგოს ვიღაცის ცხოვრებას, ვიღაცას ენიშნოს, ვიღაცაზე რეზონირდეს, მაგრამ მე ვერ გეტყვით, რომ სიტყვით ახლა თქვენზე ასრულდება. მოგესმით? ეს ხომ პერსონალურად ტაროს გაშლა არ არის. მოკლედ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. ესავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. იმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნე ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.